დღეს დაისტარტება ფეხბურთის გულშემატკივრებისთვის და მოყვარულებისთვის ძალიან დიდი დღესასწაული იწყება. მე ყოველ შემთხვევაში ესე მინდა რომ წარმოდგენილი იყოს და დარწმუნებული ვარ ყველა ამყვება. Garda imisa rom dakhvebit erti tvit gulshematkirvebis didi natsili televizors miejaçoeba shedarebit mtsire natsipistvis tikijis aks surpriz soplio chempionatis tamashebze dasasrebi biletebi shezenis shesazlebloba gaxstilia ukve dreidan gaixneba da siakhleebshi mkhovot soplio chempionatis eronuli valutit qidvis shesazlebloba tsaris ar aris tskhadia da ofitsialur bazarze ukve aris tinetis mier ticketis șezena ambave ucoe oficialoria da საერთაშორისო sportul ღონისძიებებზე იქნება ეს თუ სხვა რამ ბილეთების ყიდვის შესაძლებლობა გაქვთ ყველას ticketidan გამომდინარე ვინც არ იცით საქმიანმა საზოგადოებამ ჯერ კიდევ ზაფხულში დაიხურა გარიგება რომლის მიხედვითაც დაპარტნიორდნენ და თინეთმა შეიძინა ticketi და მოექცა ამ ჰოლდინგის ქვეშ რომლის გენერალური დირექტორი ანუ თინეთის გიორგი ჩუმაშვილი არის ჩვენთან ერთად ასევე მაქვს პატივი უმასპინძლო პაატა კინწურაშვილს რომელიც TKG-ს წარმოადგენს და TKG-ის ლიდერია. პაატა დილამშვიდობის. გიორგი, მიხარია რომ ხართ ისევ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. დასრულებულია ოფიციალურია TKG-ის ამბავი. მოყევი თუ შეიძლება ამ გარიგების შესახებ. ამით დაიწყო და შემდეგ თავარ ამბავზე გადავიდეთ. დარწმუნებული ვარ ახლა იტყვიან რომ რა დროს ეს შეძენის ამბავია, იმიტომ რომ ყველა საინტერესებთ ის ახალი ამბავი რაც ისტარტება TKG-დან გამომდინარე. გიორგი, ერთი თხოვნა უნდა მექნება. ძანეთ. დღეს არის ერთი ძალიან მაგარი ადამიანის დაგრძავდის დღე არის ესმ-ის დამფუძნებელი კოლეა მარკოზაშვილი როგორც ესმ-ელი ესმ-ელების თხოვნით და ესმ-ელები ყველა დიდ პატივს მივაგებთ მის ხსოვნას და მადლობას უხდით მოკლედ მას გაწეული საქმიანობისთვის ეს მინდა მეთქვა პირველ რიგში. საუბარია ნიკოლოზ მარკოზაშვილზე, რომელთანაც მე მხოლოდ პირადი ურთიერთობა მაკავშირებდა, რადგან მე არა ვარ ესმ-ელი, მაგრამ კოლა მარკოზაშვილი არის ადამიანი, რომელიც სათავეებთან იდგა ესმ-ის წლების განმავლობაში და მთელ თაობას ესმ-ელებისა განსაკუთრებული კვალი დატოვა მათ საქმიან ცხოვრებაში. Da, să vă mindă agonisnul rom, bolocuirea bizgan mă obașit, am istuit madloba cel care Ruslan Horoșus, Honda Sașoale Barom, Nicolas Marcozașului, Forbes exclusivuri blogeri, cam tarikom, Sona Dardavic, care bada ceni. Kide vrt hautan, ak znopt mi sojax, am gardat soale bizgam. Didi madloba, Gheorghe. Rače, hvat, cum kit hos, tinet ma, mogle, da, sula, tiketis, ședzina, iunișii, am da, sula, didi gaertie, ne baro, gurcuit. Ამის შემდეგ საკმაოდ დიდი ცვლილებები განხორციელდა კომპანიაში, დაისახა ახალი გეგმები, ახალი სტრატეგია და იცით რომ ეს უმალე გვექნება SuperApp-ის ლონჩი, რომელიც იქნება ყველა ჩვენი პროდუქტების ერთი აპლიკაცია და ამ აპლიკაციაში ასევე იქნება ჩვენი პარტნიორების პროდუქტები, როგორც არის საკვების მიტანი. როდის იქნება გიორგი ექსენია ზაფხულში? ესე რომ ვთქვათ, friends and family-სთვის ვეძახით უკვე წლის ბოლოს იქნება გაშვებული და ალბათ სადღაც თებერვალში შევძლებთ უკვე საქართველოსზე გასვლასთვის. ანუ აქ იქნება e-commerce, ბილეთები, ფასდაკლებების ვაუჩერები, საკვების მიტანა, იქ იქნება ასევე კრიპტოვალუტის ბირჟა გვექნება ასევე ჩაშენებული, რომელიც ვფიქრობ ძალიან საინტერესო და აქტუალური თემაა დღეს. Axi servicii, da, beuri sa interesează produse pe ikneba, am martulat. Da, se vede ticket ikneba, tavari, ertiti, nacili, ai am super apis, da, ticket iratma, unde colo business, tam am ugnit, bat vitar de ba, a ta, mine, ta, am ugnit, rogor, ticket is business lead. Anu, am imartulat, bas, tineci, hemzvanelops, pa ta. Iratma, unde, pa ta, hemzvanelops, aris lead. Da, să mă uit dacă mă uit dacă ticket. Dacă mă uit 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 oficialurat უკვე FIFA-s მსოფლიო ჩემპიონატის რესელერები რა თქმა უნდა რომ ხო წარმოგიდგენია რა ხდება მთელ მსოფლიოში ამ ბილეთებზე და გვაქვს რაღაცა რაოდენობა ბილეთების ასე ვთქვათ წამოღებული ოფიციალურად მომხმარებელი შეძენის შემდეგ ჩამოწერს აპლიკაციას FIFA-ს და FIFA-ს აპლიკაციაში პირდაპირ აესახება უკვე თავისი
oficialuri bileti, ეს არ არის რაღაცა გადამყიდველის განაკიდი და ასე შემდეგ. Ანუ ticket-ზე შევიძინე ბილეთი მსოფლიო ჩემპიონატზე. გამემართლა, იმიტომ რომ ყველა მიცის რა ხდება, შეზღუდული რაოდენობით არის, ეს X რაოდენობა გაქვთ თქვენ. Მერე შემდგომ უკვე მე შევდივარ FIFA საიტზე, ანუ ამ საიტის შემდეგ. Da, იქ უკვე ასე აპლიკაციას ჩამოწერთ მობილურში, FIFA-ს აპლიკაციას, ეს არის FIFA-ს უსაფრთხოების, ცხადია, გადაკიდვის აკრძალვის და ამ პოლიტიკა ჩამოიწერთ და კონკრეტულად გექნებათ თქვენი ასე ვთქვათ პროფილი, თქვენი ბილეთი და ყველა ადამიანს ექნება თავისი პროფილი, თავისი აპლიკაცია, თავისი ბილეთი, თავისი აპლიკაცია. კარგი, ამ ნაწილს ჩვენ კიდე ცალკე მოვჭრით და გავანიუსებთ დღეს ამ სიახლიდან გამომდინარე, რაც თინეთიდან და TikTok-იდან გამომდინარე განაცხადეს მსოფლიო ჩემპიონთან დაკავშირებით, თუმცა ეს არ არის ერთადერთი ღონისძიება, რომელზეც თქვენ შლით ფრთებ საერთაშორისო ასპარეზზე, თუ შეიძლება როგორც მიმართულების ლიდმა გვითხარით მეტი ამის შესახებ. Ნიდა მცირე შეჯამება გავაკეთო 2022 წლის, რომელიც რეკორდული იყო და ძალიან სასიამოვნო, მინდა დავიწყო ევრობასკეტით, რომელიც უმაღლესი დონის ჩემპიონატი ჩატარდა საქართველოში და საქართველო იყო მასპინძელი ქვეყანა. დიახ. მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან კარგი შედეგები და გამოხმაურება მივიღეთ FIFA-სგან. ეს დიდი მადლობა კალბურთის ფედერაციას, ჩვენ გუნდს, რომელმაც ეგრე იმუშავა. არ მინდა რომ გამოჩეს ჩვენი ფეხბურთის ნაკრები, რომელმაც საოცარი შედეგი დადო და ჩდოდ მაკედონიასთან თამაშის ბილეთები სრული დინამო 54000 ბილეთი გაიყიდა 16 საათზე ნაკლებ დროში. ესეთი მოთხოვნა არ ყოფილა რობი უილიამსეც. პირველად დაფიქსირდა ესეთი მოთხოვნა. ეროვნულ ნაკრებზე. ეროვნულ ნაკრებზე, რა თქმა უნდა. ზოგადად არ მხოლოდ ეროვნულ ნაკრებზე, ხო? კვარაცხელიას ეფექტი. არ მხოლოდ ეგ არის მთელი ნაკრების და ფედერაციის მუშაობის შედეგი. რა თქმა უნდა, ჩვენი მორაგბეები, რომელმაც ჩვენი ერთ თამაშს ჩაატარეს ბათუმი არენაზე, სავსე სტადიონზე იტალიასთან და ძალიან ბევრი გეგმა აქვთ წინ საქართველოს რაგბის კავშირს და თვითონვე გამხელენ ძალიან უმოკლეს დროში უკვე ყველაფერიც ნუ ფედერაცია რაგბის კავშირი საქართველოს რაგბის კავშირი უკვე ძალიან დიდი დინამიკა აქვს კალათბურთს. კალათბურთს ძალიან კარგი დინამიკა, იმიტომ რომ თვითონ ნაკრები ძალიან მაგარი ნაკრებია, ძალიან კარგად თამაშობენ და ხედავთ აი ეხლაც ბოლო თამაშები კი წავაგეთ ერთი გულით, მაგრამ ზოგადად თვითონ დინამიკა არის ძალიან კარგი თავის მოგებების და ნუ სოლდაუტები გვაქვს ხოლმე, რა კალათბურთი რაც თავარია. სოლდაუტები არის, კი. ანუ ხალხს ძალიან აინტერესებს კალათბურთი. კაი, სპორტულის მიღმა კიდე რა სპორტულის მიღმა იყო, თუნდაც დაბრუნებული და განახლებული ოფენეარი ფესტივალი, რომელიც ყველას უყვარს და ეს იყო კიდევ ერთი რეკორდი სტუმრების რაოდენობით და ლაინაპით, ესეთი ვარსკვლავები საქართველოში, როგორც შეძლო ოფენიარმა და ჩამოიყვანა მართლა ძალიან იშვიათია ამდენი ერთად ერთ სივრცეში სამი დღე ღამის განმავლობაში. მარტო მაგათ შეუძლიათ ეგ ამბავი. რეალურად ძალიან მაგარი გუნდია, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს. ჩვენ საიტზე არის კიდევ ერთი ძალიან მაგარი სიახლე, ეს არის მატერპორტის საშუალებით ვაკეთებთ დარბაზების სტადიონების 360 გრადუსიან ვიუს და მომხმარებელს შეიძლება იმოძრაოს სტადიონის ტერიტორიაზე, ნახოს თავისი ტრიბუნა, ნახოს თავისი ტრიბუნიდან როგორც ჩანს მოედანი, ან თავისი ადგილიდან როგორც ჩანს სცენა, მაგალითად ოპერაში გაბრიაძის თეატრში იმოძრაოს მთელ თეატრში და ნახოს რა ლამაზი თეატრია გაბრიაძე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის უკვე სიახლე, რომელიც ძალიან მალე იქნება და შესაბამისად ბილეთი შეძენისას უკვე ავტომატურად დაინახავთ თქვენ ადგილს, თქვენ რიგს, თქვენ სექტორს და ნახავთ როგორ ხედავთ მოედანს თუ პატა. თქვენთან შეხვედრაზე მომზადებისას მე რომ ემზადებოდი უბრალოდ, ანუ თვითფრენავის ბილეთების შეძენზე, ფრენაზე იყო ასე ვთქვათ განსაკუთრებული აქცენტირება. აი აქ რა ხდება. კი, ფრენა არის ჩვენთვის ერთ-ერთი ესეთი საყვარელი პროდუქტი, რომელიც დავსტარტეთ ზუსტად პანდემიამდე. გავყიდეთ ორი ბილეთი და დაიწყო პანდემია და ყველაფერი გაჩერდა. ეხლა ახალი სიცოცხლე მივეცით, ძალიან ბევრი კარგი რაღაცა გავაკეთეთ, თუნდაც ჩვენ პარტნიორებთან ერთად ნაპოლის თამაშზე გავუშვით ჩვენი მომხმარებლები, ვინც შეიძინეს ბილეთი იტალიის მიმართულებით, ვაჩუქეთ ფეხბურთის ბილეთები და ბევრი სიახლე გვექნება წინ ფრენაზე და არის მართლა ძალიან საყვარელი პროდუქტი ჩვენთვის. მეგონი ერთი რაღაც გამორჩა პარტას რა. ჩემპიონთა ლიგის ოფიციალური რესელერი გავხდეთ სექტემბერში. ტიკეტში. ტიკეტში.
Dinamă mi-o acare, te-ai masă cam ușor. Și eu mi-zani în coro maximul, te-ai soplio, doni si eu intebitan, cartul e scornul de șeheba, e zanas rapat mă ușor, Champions League, Formula 1, Azerbaijanul conda, cam de magra mea, cu sfa, grand prep, da, ima teba, am colo pers. Da, mi-o picro pro, și eu ne-sar tot picropt, iseti globalul eventebi, aramarto sportci. Როგორც არის თქვა, კონცერტები, თეატრები, ბალეტები, ასევე დაგვემატება მალე ჩვენს საერთაშორისო სცენებიდან ვამბობ რა, არა თქვა მარტო ქართული სცენებიდან და გვინდა რომ მაქსიმალურად აი ექსპანსია გავაკეთოთ იმ კუთხით, რომ ჩვენ უკვე ვიზის პრობლემა აღარ აგვაქვს და შეგვიძლია რომ პირდაპირ რაღაც ძალიან სწრაფად ჩავიდეთ. ეს უნდა გახდეს ჩვენი მომხმარებლების ყოველდღიურობა, რომ არა მხოლოდ საქართველოში, საქართველოს მასშტაბით შეუძლიათ შეიძინონ ღონისძიება, არამედ მსოფლიო მასშტაბით. არა, საქმეს რომელსაც თქვენ აკეთებთ და რეალურად რომელთაც თინეთი და თიქიჯი არის დაკავებული, ამას მასშტაბი და საზღვრები არ აქვს და ყოველთვის ადავარგი მას მიძლოთ სიახლეებით, რომელიც გექნებათ. დიდი მადლობა. მადლობა გიორგი, მადლობა დიდი პაატა მობრძანებით. Სულ რამდენიმე წუთში საუბარს გიორგი ჩუმაშვილთან, თინეთის გენერალურ დირექტორთან და პაატა აკინწურაშვილთან, TKG-ის ლიდერთან იხილავთ BMG-ის ვებგვერდზე.